Hello everyone, მოგესალმებით ყველას. იმედია თვალყურს გვადევნებთ, ემზადებით ჩვენთან ერთად გაკვეთილებისათვის და ამჯერად გთავაზობთ მე-6 კლასის გვერდს 74-სა და 75-ის განხილვას. So, let's read. წავიკითხოთ. Reading, საკითხავი. Task G, დავალება G. Look at the picture, შეხედეთ სურათს. What are the boys doing? რას აკეთებენ ბიჭები? So, as you know, we can see 4 boys and a dog. ჩვენ ვხედავთ 4 ბიჭსა და 1 ძაღლს. They are sitting at the table. ისინი ზიან მაგიდასთან and they are discussing some interesting question. და ისინი იხილავენ რაღაც საინტერესო საკითხს. I don't know what about is it, but let's try to read together this H dialogue and let's guess together. მე არ ვიცი რაზე საუბრობენ ახლა ესენი, მოდით ახლა ერთად წავიკითხოთ H დავალება და H დავალების საუბარი და ერთად მივხვდეთ. Each of the boys has a favorite painting. ყოველ ბიჭს აქვს თავის საყვარელი ნახატი. Can you guess which one? შეგიძლია გამოიცნო რომელი? Which is Max's favorite? რომელია მაქსის საყვარელი სურათი? Read the dialogue silently. წაიკითხეთ დიალოგი silently. ჩუმად. Was your guess correct? თქვენი მიხვედრა სწორი იყო, ანუ რასაც ფიქრობდით ზუსტად ის იყო. Let's try to read this text, but we have here listening track 32 and we will listen to. მოდით წავიკითხოთ, მაგრამ აქ მოსასმენი გვაქვს. ჯერ ნელა დაწვრილებით განვიხილოთ და ვთარგმნოთ, შემდეგ მოვუსმინოთ და იმის მიხედვით თუ თქვენთვის ჩქარი იქნება ტემპი შეანელეთ, ხოლო თუ მისაღები ვარიანტი იქნება ტექსტის, იგივე დატოვეთ და რა თქმა უნდა, მათთვის ვისთვისაც ჩვენი საუბარი და საუბრის სტილი ძალიან ნელია, შეუძლია აჩქაროს კიდევაც. Zaki. All 3 paintings are good, but I think the Arnolfini portrait is the best. ყველა სურათი, ყველა ნახატი არის კარგი, მაგრამ ფიქრობ, რომ არნოლფინის პორტრეტი არის საუკეთესო, ანუ ყველაზე კარგი. Painting არის ისეთი ნახატი, რომელიც ფერებით არის შესრულებული, რადგან paint გახლავთ ღებვა, გაფერადება ფუნჯით, ანუ ფუნჯით შესრულებულ ნახატზე აქვს საუბარი. It is perfect, შესანიშნავია. It was definitely the most difficult to paint. ეს უეჭვოდ ყველაზე რთული იყო დასახატად. Look at the clothes and the furniture. შეხედეთ ტანსაცმელსა და ავეჯს. Look at the dog. შეხედეთ ძაღლს. Woof. და მაქსი, ჩვენი ძაღლი, ყებს. Zaki. Another thing, მეორე კიდევ ერთი რამ. There are so many interesting details. აქ აგრეთვე არის ძალიან ბევრი საინტერესო დეტალი. For example, მაგალითად, whose reflection can we see in the mirror? Ვის ანარეკლს ვხედავთ ჩვენ სარკეში? Reflection, ანარეკლი. It's more interesting than the other 2 paintings. ეს ბევრად უფრო საინტერესოა ვიდრე დანარჩენი 2 ნახატი. Elliot. It's more realistic than the other 2 paintings. ეს უფრო რეალისტურია ვიდრე სხვა ის 2 ნახატი. But it's not my favorite. მაგრამ ეს არ არის ჩემი საყვარელი ნახატი. It's too dark. ეს ძალიან ბნელია ან მუქია. დააკვირდით too dark. Too იხმარება უარყოფითი დარტვირთვით ზედსართავის სახელის წინ. I prefer some flowers. მე უპირატესობას ვანიჭებ მზესუმზირებს, ანუ მირჩევნია მზესუმზირები. It's one of the most famous paintings in the world.
იგი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნახატთაგანია მსოფლიოში. And there must be a reason for that. და ამისათვის უნდა იყოს გარკვეული მიზეზი. It's more optimistic than 1x painting. ეს უფრო მეტად ოპტიმისტურია ვიდრე 1x-ის ნახატი. It's the color of the sun. ეს მზის ფერშია. When you look at it, you feel better. როდესაც მას შეხედავ, თავს უკეთესად იგრძნობ. I agree with Elliot. Agree with დათანხმება. მე ვეთანხმები ელიოტს. It's the most beautiful of all three. ეს ყველაზე ლამაზია ამ სამში. But I think Max agreed with Zach. მაგრამ ფიქრობ, რომ მაქსი ეთანხმება Zach's. He likes Van Eyck's painting. მას უყვარს Van Eyck's ნახატი. Woof, და მაქსიც ეთანხმება. How do you know that Max prefers this painting? საიდან იცი, რომ მაქსი უპირატესობას ანიჭებს ამ სურათს, ამ ნახატს. Prefer უპირატესობის მინიჭება, მჯობინება. Because there's a dog in it. იმიტომ რომ მასში ძაღლია. კარლოსი ამბობს. For me, weeping woman is the best. ჩემთვის ტირალი ქალბატონი საუკეთესოა. Weep, ქვითინი ტირილი. You're kidding. ხუმრობ. I think it's the worst. ფიქრობ, რომ ეს ყველაზე ცუდია. The colors are aggressive. ფერები აგრესიულია. And it's sad, pessimistic. და იგი მოწენაღვლიანი, პესიმისტურია. Flowers are better than tears. ყვავილები უკეთესია, ვიდრე ცრემლები. Tear, ცრემლი. Woof, და მაქსიც ეთანხმება. You see, Max thinks it's worse than the other two. ხედავ, მაქსიც ფიქრობს, რომ ეს უფრო ცუდია ვიდრე სხვები. აგრეთვე, სხვები. It's the most modern of the three. Don't three. სამი. მაშ, ეს ყველაზე თანამედროვეა ამ სამში. It's not realistic. ეს არ არის რეალისტური. But it's real, მაგრამ იგი ნამდვილია. It shows real emotions. იგი გვიჩვენებს ნამდვილ ემოციებს. You can see the woman's pain. შენ შეგიძლია დაინახო ქალის ტკივილი. Picasso painted her feelings and not only her face. Picasso დახატა მისი გრძნობები და არა მხოლოდ მისი სახე. I know why you prefer this painting. ვიცი რატომაც ანიჭებ უპირატესობას ამ ნახატს. Picasso was Spanish. Picasso ესპანელი იყო. ამბობს ზაკი. Semi. And the woman looks a bit like Ella. და ქალბატონი გამოიყურება ცოტათი ელასავით. ანუ ქალბატონი ცოტათი ელას გავს. But Ella isn't a crybaby. კარლოსი ამბობს, მაგრამ ელა ტირალა ბავშვი არ არის. ახლა მოდით ჩავთოთ მოსასმენი და მოვუსმინოთ ჩვენს მიერ განხილულ, დაწვრილებით განხილულ ტექსტს და ვნახოთ როგორ კითხულობენ ეგრეთ წოდებული native speaker-ები, ანუ ეროვნულ ენაზე მოსაუბრე, თავისუფლად მოსაუბრენი. Culture Corner. The National Gallery in London. The National Gallery paintings. Track 33. All three paintings are good, but I think the Arnolfini portrait is the best. It is perfect. It was definitely the most difficult to paint. Look at the clothes and the furniture. Look at the dog. Another thing, there are so many interesting details. For example, whose reflection can we see in the mirror? It's more interesting than the other two paintings. It's more realistic than the other two paintings, but it's not my favorite. It's too dark. I prefer sunflowers.
It's one of the most famous paintings in the world. And there must be a reason for that. It's more optimistic than Van Eyck's painting. It's the color of the sun. When you look at it, you feel better. I agree with Elliot. It's the most beautiful of all three. But I think Max agrees with Zach. He likes Van Eyck's painting. How do you know that Max prefers this painting? Because there's a dog in it? For me, Weeping Woman is the best. You're kidding! I think it's the worst. The colors are aggressive and it's sad, pessimistic. Flowers are better than tears. You see, Max thinks it's worse than the others too. It's the most modern of the three. It's not realistic, but it's real. It shows real emotions. You can see the woman's pain. Picasso painted her feelings and not only her face. I know why you prefer this painting. Picasso was Spanish. And the woman looks a bit like Ella. But Ella isn't a crybaby. იმედია ყველაფერი გასაგებია. მეც თქვენთან ერთად მოვწებნე ახლა ეს მოსასმენი და ნახოთ I დავალება. Read the dialogue in groups of 3. One of you can also take the part of Max. წაიკითხეთ დიალოგი სამ წევრისგან შემდგარ ჯგუფში. ერთ თქვენგან შეუძლიათ ასევე აიღონ მაქსის პარტია, ანუ ძაღლის როლი ითამაშონ. ახლა ნახოთ comparison of long adjectives, შედარებითი ხარისხები გრძელი ზედსართავების და გავიცნოთ წესი. Remember, დაიმახსოვრეთ. Famous, ცნობილი. Comparative, შედარებითი ფორმა. Superlative, აღმატებითი ფორმა. როდესაც გვაქვს ორი ან მეტმარცვლიანი სიტყვა, ჩვენ მას წინ ვუმატებთ შედარებით ფორმაში more, რაც ნიშნავს უფრო მეც, და აღმატებით ფორმაში the most, რაც ნიშნავს ყველაზე მეც. მაგრამ ცალკე რა თქმა უნდა more და most ყველაზე უფრო მეტი და ყველაზე მეტი ასე ითარგმნება, თუმცა სიტყვასთან ერთად რომელიც ზედსართავის სახელია და პასუხობს კითხვაზე როგორი famous ცნობილი იქნება, ნახეთ როგორ famous ცნობილი, more famous უფრო ცნობილი, ანუ უფროს ნიშნავს more, the most ყველაზე ცნობილი, ანუ the most ყველაზე ნიშნავს. It's a famous painting. ეს ცნობილი სურათია, ცნობილი ნახატია უпроსწორად. It is more famous than the other two paintings. ეს უფრო ცნობილია ვიდრე დანარჩენი ორი ნახატი. დააკვირდით more famous. აუცილებლად საჭიროებს შესადარ სიტყვას წინადადებაში, რომელიც არის than გაღეთ პირი და გამოთქმულ აპარატიდან გამოუშვით than. ასე რომ გამოვიდა უფრო ცნობილი ვიდრე. და მესამე ფორმის წინადადება it's one of the most famous paintings in the world. ეს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნახატთაგანია სოფლიოში. ესე იგი the most ნიშნავს რომ იგი გამორჩეულია და ამიტომაც the article-ით გამოიყენება. მაშინ მოდით ნახოთ პატარა გადახვევა და სხვა ზედსართავებიც გამოვიყენოთ. თუ კი აქამდე ვსწავლობდით რომ ერთმარცვლიანი ზედსართავის სახელები, მაგალითად big, დიდი, შედარებით ფორმაში იმატებენ r დაბოლოებას და იქნებიან bigger, ანუ r დაბოლოება გვეუბნება რომ უფრო დიდი და მას აუცილებლად სჭირდება შესადარისი სიტყვა than ვიდრე და დაიმახსოვრეთ ეს აუცილებლად მაშინ უფრო დიდი ვიდრე. ხოლო აღმატებით ფორმაში ჩვენ ვსწავლობდით რომ ქონდა ასეთი ფორმა, დააკვირდით the biggest, ყველაზე დიდი. მაშ big დიდი, bigger
then უფრო დიდი ვიდრე და the biggest ყველაზე დიდი. ეს იყო ერთმარცვლიანი და ასეთივე დავშვათ ეს მართლწერის გამო არის რომ ერთი თანხმოვნის წინ ერთი ხმოვანი გვაქვს მოკლე მარცვალში და ამ დროს G ორმაგდება, ამიტომ G-ს ვწერთ მას 210, ანუ ერთი და იგივე G უпроსტად G გაორმაგდა და ვკითხულობთ მოკლედ და არა bigger, ანუ bigger than the biggest ყველაზე დიდი. მაგრამ ასევე გვახსოვს ალბათ რომ y-ზე დაბოლოებული 2 და სამარცვლიანი სიტყვები, ასევე OW-ზე დაბოლოებული 2 და სამარცვლიანი ზედსართავები, R-ზე დაბოლოებული 2 ან სამარცვლიანი ზედსართავები იმატებენ დაბოლოებას R-ს შედარებით ფორმაში და D არტიკლსა და S აღმატებით ფორმაში. დააკვირდით ახლა იმისათვის რომ კარგად გავიგოთ ეს ვარიანტი გვჭირდება აუცილებლად მაგალითად happy ბედნიერი თავდება y-ზე, ამიტომ მისი შედარებითი ფორმა იქნება happier უფრო ბედნიერი, რადგან y-ს წინ გვაქვს თანხმოვანი, სწორედ ამიტომ შეიცვლება იგი კაცრავად y წერტილიანი it და ისე მიეწერება r დაბოლოება. დააკვირდით, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ წესის დამახსოვრება. რატომ? აი, როდესაც გადავალთ გრძელ ზედსართავებზე და ვიტყვით ახლა ამ ვიდეოში, მაშინ კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ. მაგალითად, OW-ზე ბოლოვდება ზედსართავის სახელი narrow, ანუ ვიწრო. და ჩვენ გვექნება I happier არ დავასრულეთ უკაცრავად ცოტა არეულად მივყვები დღეს, მაგრამ არა უშავს მთავარია რომ საბოლოო აზრს მგონი გამოიტანთ თუ არა ხელახლა მოусმინეთ და happiest ყველაზე ბედნიერი. აი ეს სამივე ფორმა. ეხლა ნახოთ narrow შემთხვევაში. ვიწრო OW-ზე ბოლოვდება ეს ზედსართავი და როგორც ვიცით ამ დაბოლოებაზე დაბოლოებულს ჩვეულებრივ მოკლე მარცვლიანი ზედსართავივით ემატება R და S-ით ბოლოს. ანუ narrower than უფრო ვიწრო ვიდრე და the narrowest ყველაზე ვიწრო. ახლა რაც შეეხება R დაბოლოებაზე დაბოლოებული ზედსართავი clever მოვიშველიოთ clever ორმარცვლიანი clever ანუ ორი ხმოვანია რომლებიც ორ მარცვლად ცალ-ცალკე გამოითქმის clever ორმარცვლიანია და ჩვენ წერთ cleverer than უფრო ჭკვიანი ვიდრე და cleverest ყველაზე ჭკვიანი. ანუ R და Z-S დაბოლოება არის ჯერ შედარებითში R დაბოლოება, ხოლო აღმატებითში Z და S დაბოლოება. და აიმახსოვრეთ ახლა წესის შემდეგი, როდესაც გვაქვს ორზე მეტ მარცვლიანი სიტყვები, რომლებიც არ ბოლოვდება აი ამ Y ასოზე, OW ასოზე და R-ზე, მაშინ შედარებით ფორმაში R დაბოლოების ნაცვლად ვუმატებთ ჩვენ more წინსართ სიტყვას, ხოლო S დაბოლოების ნაცვლად ჩვენ ვუმატებთ the most წინსართ სიტყვას. მაშ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. როდესაც ორი და მეტ მარცვლიანი ზედსართავის სახელი გვაქვს, რომლებიც არ ბოლოვდება დაბოლოება Y-ზე, OW-ზე და R-ზე. ანუ იმისათვის რომ კარგად დავიმახსოვროთ, მოდი ამას
გავათეთრებ ამ დაბოლოებებს, აი ამ დაბოლოებების გარდა ყველა დაბოლოების სიტყვები, რომელიც 2, 3 და მეტმარცვლიანია, უკვე R და S დაბოლოების ნაცვლად შედარებით და აღმატებით ფორმაში დაირთავენ more და most წინსართებს. ნახოთ, ერთ-ერთი როგორც იყო famous, ცნობილი, შემდეგ more famous, უფრო ცნობილი, ვიდრე და the most famous, ყველაზე ცნობილი. ახლა ვნახოთ სხვა ორმარცვლიანი ან მეტმარცვლიანი interesting, საინტერესო. ნახეთ, დავმართლოთ interesting, ოთხმარცვლიანია. ამიტომ დიახ, წინ ვამატებთ more interesting და ბოლოში აღმატებით ფორმაში the most interesting. So, გამოვიდა interesting, საინტერესო, more interesting, უფრო საინტერესო და წინადადებაში აუცილებლად შევხვდებით უმეტეს შემთხვევაში than's, ვიდრე, ანუ რაღაცა შესაძარისი სიტყვა გახლავთ ეს ვიდრე, მაგალითად it is more interesting story, ეს არის უფრო საინტერესო ამბავი than the second one, ვიდრე მეორე. და the most interesting, ყველაზე საინტერესოს ნიშნავს, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვადარებთ არავის, უბრალოდ ვამბობთ, რომ it is the most interesting story in the world. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე საინტერესო ისტორიაა მსოფლიოში. დაიმახსოვრეთ, more შეცვლის R დაბოლოებას და the most ცვლის S დაბოლოებას, D და S დაბოლოებას. დააკვირდით, მას more და the most იმედია კარგად გაიგეთ, რაც ჩვენი დიდი სურვილი იყო, რომ თქვენ გწოდნოდათ. ამიტომ ახარ გავაგრძელებთ მეტს და მოდით გადავიდეთ ისევ ჩვენ სახელმძღვანელოზე. აქვე უნდა ავღნიშნოთ, რომ არაწესიერი შედარებებიც გაგვაჩნია, არაწესიერი შედარებითი ხარისხები, ანუ ზედსართავები. Irregular comparison. Good, კარგი, მას არანაირი წესი არ აქვს, ამიტომ მის ფორმებს ვიზეპირებთ better, უფრო კარგი, დააკვირდით, და the best, საუკეთესო ან ყველაზე კარგი. ამავდროულად მეორე ასეთი ჩვენს პროგრამაში გახლავთ მეორე ასეთი ზედსართავი bad, ცუდი, worse, უფრო ცუდი, the worst, ყველაზე ცუდი. ვიმეორებ. Good, better, the best, bad, worse, the worst. იმედი არ ველში ამოიწერთ და არასოდეს დაივიწყებთ. რა თქმა უნდა, არის კიდევ სხვა არაწესიერი ზედსართავები, თუმცა მათ შემდგომში შემოგთავაზებთ. Flowers are better than tears. ყვავილები უფრო კარგია ვიდრე ცრემლები. შეგვიძლია ვთარგმნოთ როგორც ყვავილები ცრემლებზე კარგია. Max thinks it's worse than the others. მაქსი ფიქრობს, რომ ეს უფრო ცუდია ვიდრე სხვები. მაქსი ფიქრობს, რომ ეს სხვებზე ცუდია. ასე შეიძლება ვთარგმნოთ. დააკვირდით, ჩემს იასამნისფერ ბურთულას, this is the best painting. ეს ყველაზე კარგი სურათია, ნახატია, ანუ საუკეთესო ნახატია. ან მეორე, I think it's the worst. მე ვფიქრობ, ეს ყველაზე ცუდია, ეს
უარესია, ან ეს ყველაზე ცუდია, უფრო ჭდება. ნახოთ შემდეგი სიტყვათა ნიშნული და ჩვენ გვაქვს აქ word spot სიტყვათა ნიშნული. Which of these adjectives do the boys use to describe each of the picture? რომელ ამ ზედსართავთაგან იყენებენ ბიჭები თითოეული სურათის აღწერაში. Modern თანამედროვე, realistic რეალისტური, pessimistic პესიმისტური, aggressive აგრესიული, interesting საინტერესო, optimistic ოპტიმისტური. იმედია გაიხსენებთ, მოусმენთ ხელახლა ტექსტს და მიხვდებით. ახლა რაც შეეხება case სავარჯიშოს. Choose the correct word. აირჩიეთ სწორი სიტყვები. All three paintings are famous or more famous. ყველა ეს სამივე ნახატი არის უფრო ცნობილი თუ ცნობილი. ალბათ მიხვდებით, რომ შესადარისი სიტყვა რასთან შედარებით არის ეს უფრო ცნობილი, then-ი ვიდრე არ გაგვაჩნია, ამიტომაც პირველ შემთხვევაში famous გახლავთ სწორე და ვამბობთ all three paintings are famous. ყველა სამივე ნახატი ცნობილია. ახლა შემდეგი ვნახოთ Van Gogh's painting is the most optimistic or more optimistic than Picasso's. Van Gogh's ნახატი ყველაზე ოპტიმისტურია ვიდრე პიკასოსი თუ Van Gogh's ნახატი უფრო ოპტიმისტურია ვიდრე პიკასოს ნახატი. რომელია სწორე? ალბათ მიხვდებით, რომ სიტყვა then ჩვენთვის სასიგნალო სიტყვა, რომელიც გვანიშნებს, რომ შესადარისი, ანუ შედარებითი ხარისხის ზედსართავი უნდა გამოვიყენოთ და ეს შედარებითი ფორმა გახლავთ მორით წარმოებული, რადგან optimistic ოთხმარცვლიანი ზედსართავი გვაქვს და იგი იწარმოება მორით. More optimistic than. აი ეს ვარიანტია სწორი. მესამე, Picasso's color are more aggressive or the most aggressive than Van Eyck's. Picasso's ფერები უფრო აგრესიულია თუ ყველაზე აგრესიულია ვიდრე Van Eyck's. დიახ, აქაც than შესადარისი სიტყვა გვეუბნება, რომ more aggressive გახლავთ სწორე. მეოთხე, Picasso's painting is the most pessimistic or pessimistic of all. Of all ნიშნავს ყველაზე გამორჩეული უნდა იყოს, ხო? ესე იგი, ყველასთან ამ ყოველ ნახატში ყველაზე პესიმისტურია. ანუ პირველი პასუხი გახლავთ სწორე. და მეხუთე, Van Eyck's painting is more realistic or the most realistic of all three paintings. ჭკვიანი მიხვდება, რომ დიახ of all მანიშნებს, რომ ეს ყველაზე გამორჩეულია და the most realistic არის პასუხი. მეექვსე, Picasso is more famous or the most famous modern painter. უფრო ცნობილი თუ ყველაზე ცნობილი თანამედროვე მხატვარია. რომელი ჭდება აქ კონტექსტში? დიახ, ვინც ფიქრობს, რომ მეორე სწორია და მართალია, რადგან სიტყვა შესადარისი სიტყვა then არ გაგვაჩნია. მეშვიდე, Carol thinks Picasso's painting is better or the best than the other paintings. კაროლი ფიქრობს, რომ პიკასოს ნახატი არის უფრო კარგი თუ საუკეთესო ვიდრე სხვა ნახატები. და აი ეს then ჯადოსნური შესადარისი სიტყვა დიახ გვარნახობს, რომ შედარებითი ფორმა better-ი გახლავთ გუდის და better არის სწორი. და ბოლოს მერვე, Max thinks Weeping Woman is worse or the worst of all three paintings. მაქსი ფიქრობს, რომ ტირალი ქალბატონი არის უფრო ცუდი თუ ყველაზე ცუდი ამ სამ ნახატში. და დიახ, ამ სამ ნახატში რახან გამორჩეულია ყველაზე ცუდია the worst. იმედია მიხვდით,
და ამის მიხედვით იოლად გააკეთებთ თქვენს workbook-ის დავალებებს. Speaking, სალაპარაკო. Find a picture of a painting that you like. იპოვეთ სურათი, ნახატის სურათი, რომელიც თქვენ მოგწონთ. Bring it to class and talk about it. მოუტანეთ იგი კლასს და ისაუბრეთ მის შესახებ. Think about the following. იფიქრეთ შემდეგ რამეზე. პირველი, who is the painter? ვინ არის მხატვარი? და თქვენ უნდა დაიწყოთ, რომ this is my favorite picture of a painting and the painter is და სახელი და გვარი მიაყოლოთ. შემდეგ მეორე, what can you see in the painting? რას ხედავთ ნახატზე და თქვენ იტყვით I can see some babies in the painting ბავშვებს ხედავ მაგალითად ნახატზე ან სხვა რამეს თქვენს დაასახელებთ. What colors does the painter use? რას იყენებს მხატვარი, რა ფერებს იყენებს? მეოთხე, are the colors cold or warm, pale or bright, light or dark? ფერები ცივია თუ თბილი, ქრთალია თუ bright, ნათელი, ასევე უბრალოდ კაშკაშა, ნათელია თუ ბნელი. How does the painting make you feel? ნახატი როგორ განგაწყობს შენ? Why do you like it? რატომ მოგწონს იგი? იმედია, ჩვენი გაკვეთილი თქვენთვის სასარგებლო აღმოჩნდა, ალბათ დაგვალოდებით და მეოთხე გაკვეთილსაც plans გეგმებსაც მოისმენთ, რომელსაც ჩვენ ჩავწერთ თქვენთვის, იმისათვის რომ ერთად ვისწავლოთ ინგლისური, მოვემზადოთ გაკვეთილებისათვის და გავახაროთ მასწავლებლები და ჩვენი მშობლები და რაც ყველაზე მთავარია, საკუთარი თავი. გამოიწერეთ, მოგვიწონეთ და გავზიაროთ მეგობრებს, ვისაც ძალიან სჭირდება იგი. Bye.